საქართველოს მორაგბეთა ეროვნული ნაკრები 2019 წლის რაგბი ევროპის ჩემპიონი გახდა. ბორჯალოსებმა ქართველი გულშემატკივრის მოლოდინი გაამართლეს და ყველაზე პრინციპულ მატჩში რუსეთის ნაკრებთან მნიშვნელოვანი გამარჯვება მოიპოვეს. ევროპის ჩემპიონატის დასკვნით მატჩში რუსეთს ბონუსით 22-6 ძლიეს და ტურნირი ნერვით მოიგეს სლემით ყველა მეტოქის დამარცხებით. აღსანიშნავია ის, რომ ბორჯალოსნები ტურნირის დასრულებამდე ერთი ტურით ადრე გახდნენ ევროპის ჩემპიონები. ქართველმა მორაგბეებმა რუსეთის ნაკრები 21-1 დაამარცხეს. მატჩის წინ რუსეთის ნაკრების მწვრთნელები იმუქრებოდნენ, რომ ბორჯალოსნებს უთუოდ დაამარცხებდნენ. ამიტომაც დათვები მატჩის დასაწყისშივე მიზანმიმართულად შეეცადნენ გუნდური ჩხუბი წამოეწყოთ, მაგრამ ქართველმა მორაგბეებმა არამარტო ჩხუბში, არამედ რაგბის უმთავრეს ელემენტში შერკინებაში პირწმინდად დაჯაბნეს მოწინააღმდეგე. მნიშვნელოვანი წვლილი ამ პრინციპულ გამარჯვებაში სოხუმელმა მორაგბეებმა, გუნდის კაპიტანმა მერაბ შარიქაძემ და ლევან ჩილაჩავამ შეიტანეს. მატჩს თვით რუსულ პრესაში საინტერესო გამოხმაურებები მოყვა. ქართველ მორაგბეთა ეროვნული ნაკრები უბრალოდ უნიკალურია. ასე შეაფასა რუსეთის მორაგბეთა ნაკრების მწვრთნელმა ლინ ჯონსმა ქართველი მორაგბეები და ბორჯალოსნებს გამარჯვება მიულოცა. მატჩის წინ ჰიმნების შესრულების დროს კრასნოდარის ყუბანის სტადიონზე ბორჯალოსნები სპეციალური მაისურებით გავიდნენ, რომელზეც ერთიანი საქართველო იყო გამოსახული. ამ პოლიტიკური აქციით ქართველმა მორაგბეებმა კიდევ ერთხელ გაუსვეს ხაზი იმას, რომ აფხაზეთი და სამაჩაბლოს საქართველოა. ეს თამაში ყველასთვის კარგად არის ცნობილი, ჩვენთვის ძალიან გასაკუთრებელია, არა მარტო მორაგბეებისთვის, ზოგადად საქართველოსთვის. დავპირდით გულშემატკივრებს, ბოლომდე დავიხარჯებოდით და დავიხარჯეთ და ღვთის წყალობით ჩვენთვის სასურველი შედეგი დამთავრდა თამაში. მაისურები გვეცვა სიმბოლურად იმის დასტურად და თანადგომის ნიშნად, რომ სამაჩაბლო და აფხაზეთი არის საქართველო და საქართველოს რუკა ეხატა და ჰიმნი იმიტომ იყო ემოციური, რომ ჰიმნი ყველაზე ახლოს არის ჩვენ სულიერ დგომარებასაც. საქართველოსთვის ვითამაშე ჩვენი თამაში და მოვიგე და საქართველოსთვის ვიმღერეთ ჰიმნი და ჩვენ გულშემატკივარ ძალიან დიდი მადლობა ვინ ჩამოვიდნენ გულშემატკივრებს, ჩვენთვის ძალიან ბევრს ნიშნავს ეს და განცხადებები არაფერს არ ნიშნავს, ავარია საქმე. დღეს მოედანზე ჩემ გვერდზე იდგა 23 ვაჟკაცი ქართველი და მომოვაში ძიმედი მაქვს, რომ ესე გავაგზავნებ და სრულიად საქართველო ესე გამარჯვებისკენ ვივლით ერთად წინ. ნიშანდობლივი და სიმბოლურია ისიც, რომ რუსებთან გამარჯვების შემდეგ გამარჯვების თასი გუნდის კაპიტანმა სოხუმელმა მერაბ შარიქაძემ აღმართა.